დაშინების მცდელობა და ფსიქოლოგიური ზეწოლა ჟურნალისტის წინააღმდეგ მიმართული კიდევ ერთი ფაქტი და მორიგი სისხლის სამართლის საქმე, რომელიც ნოდარ ჩაჩუასთან დაკავშირებით აღიძრა. როგორ მდგომარეობაში დახვდა ბინა მეცხრე არხის ჟურნალის სამსახურიდან დაბრუნების შემდეგ? ჩამოხეული ფარდები, იატაკზე დაყრილი წიგნები, ტანსაცმელი და პირადი ნივთები. მიუხედავად იმისა, რომ სახლიდან არაფერია წაღებული, მათ შორის არც ფული და არც ძვირფასი ნივთები, პოლიციამ საქმე ქურდობის მუხლით აღძრა. გამოძიება არ აკავშირებს ერთმანეთთან ჟურნალისტის შანტაჟისა და მის ბინაში შეჭრის ფაქტებს. ბოლო ერთვეში კი ეს უკვე ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორის მეორე ფაქტია. აღებული არ არის არაფერი, აქ იდო თვითონ აქვემედო ფულიც და სადაც ფული არის ადგილზე, ამაში ანუ ის უჯრა, რომელიც გადმოგდებულია და ფული ადგილზეა, კაპიკი არ არის მოკლებული და აქვე ზევით ოქრომედო და ის ოქროც ადგილზე. შანტაჟისა და დაშინების შემდეგ დაუდგენელი პირები ამჯერად მეცხრე არხის რეპორტიორის ბინაში შეიჭრნენ. გადმოყარეს წიგნები, ტანსაცმელი ნოდარ ჩაჩუას და მისი მეუღლის პირადი ნივთები. თუმცა ფულის და ძვირფასი სამკაულებიც ადგილზე დატოვეს. გამოძიება ბინაში შეჭრის ფაქტზე გუშინ ღამითვე დაიწყო. ჟურნალისტმა ქურდობის მცდელობა თავიდანვე გამორიცხა. ვიღაცა სულდა მე რაღაცით ხაზგასმა გააკეთა ჩემს სამზე და ჩემს ოჯახზე და მე ვფიქრობ, რომ შეშინება მეტი არაფერი. გამოძიებას ამ დრომდე არ დაუკავშირები ერთმანეთთან ორი ოტკვირისი ძალოვანი პირების მხრიდან ნოდარ ჩაჩუას დაშანტაჟებისა და ბინაში შეჭრის ფაქტი. მეტიც იმის მიუხედავად, რომ ბინიდან არაფერი გაუტანიათ, საქმე მაინც ქურდობის ფაქტზე აღიძრა. ნივთები არ არის როგორც ასეთი გატანილი, არც ქონება, არც მაინც ბინის ქურდობის ფაქტზე აღიძრა საქმე. სხვის სახლში უკანანა ჩაჭრა ხო არის? ეხა ესე დეტალურ დასკვნას მე ვერ გავაკეთებს, ანუ გამოძიება არ დასრულდა. დეტალურად წაიკითხეთ და ნახოთ უხოველი, რომ ტელეგრამი კრიმინალისტების მუშაობას და გამთენიისას ნოდარ ჩაჩუას დაზარალებული სტატუსი დაკითხვას ესწრებოდა ჟურნალისტის ადვოკატი. გიორგი როსტომაშვილი გამოძიებისგან შანტაჟისა და ბინაში შეჭრის ფაქტების ერთმანეთთან დაკავშირებას პროკურატურისგან განცხადებით უახლოეს დღეებში მოითხოვს. ქურდობას ადგილი არ ქონია, ვინაიდან თვალსაჩინო იყო როგორც გამოძიებისთვის, ასევე ჟურნალისტებისთვის. ადგილზე გახდათ ყველა ის ძვირფასი ნივთები, ოქროულობა, ასევე ფული, რომელიც გადაადგილებულიც კი იყო, ასე ვთქვათ, დამნაშავეების მიერ. რაკენა გამომდინარე აღნიშნული მუხლი მიგვაჩნია შეუსაბამოდ. ჟურნალისტის ნაკირავებინაში მომხდარ შანტაჟის გაგრძელება დაფასებს მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაურიც. ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგრძელება იმ უხარის და შანტაჟის, იმიტომ რომ გავიდა დიდი პერიოდი, ამოცნობილი ადამიანი, არსებობს ფოტო და აბსოლუტურად რეაგირება არ არის უკვე ამდენი ხანია. ჩაჩუას პირველი საქმე ძალოვანი პირების მიერ მისი დაშანტაჟებისა და მუქარის ფაქტს ეხება. უცნობი პირები ჟურნალისტს აიძულებდნენ მიეწოდებინა როგორც პირადი, ისე სამსახურებრივი ინფორმაცია საკუთარი კოლეგების ან რესპონდენტი პოლიტიკოსების შესახებ. მეცხრე არხი მაშინ პროკურატურისგან საქმის რამდენიმე მუხლით აღძვრას ითხოვდა, მათ შორის ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლასა და თანამდებობის ბოროტად გამოყენებაზე. თუმცა პროკურატურამ სისხლის სამართლებრივი დევნა მხოლოდ მუქარის ფაქტზე დაიწყო.